გამარჯობა მეგობრებო, Tech House Joe-ს გამოუჩნდა სპონსორი და ძალიან დიდი იმედი მაქვს არ მიწყენ თამ ამბავს, იმიტომ რომ ეს ამბავი იქნება სასიხარულო ორივე მხარესთვის, ჩვენთვის და თქვენთვისაც, რადგან გათამაშებებს მოხმარდება ამ სპონსორის ფულის ნახევარზე, შეიძლება ცოტა მეტიც. ასე რომ, თუ გინდათ რომ გათამაშებაში მიიღოთ მონაწილეობა, გაწევრიანდით ჩვენს Facebook ჯგუფში, რომელსაც დავტოვებ აღწერაში, რა თქმა უნდა, და მოდი ახლა გადავიდეთ უშუალოდ სპონსორზე. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია CDKOffers.com. სხვა შორის უკვე გავტესტეთ საიტი და არ არის სკამი და რეალურად მუშაობს. ამ საიტზე შეგიძლიათ შეიძინოთ მაგალითად Windows 10, რომელიც Microsoft-ის საიტზე როგორც ხედავთ ღირს $200, ხოლო ამ საიტზე თუ გამოიყენებთ პრომოკოდს THG20, შეგიძლიათ ორიგინალი Windows-ი შეიძინოთ მხოლოდ $13. ასევე შეგიძლიათ უამრავი თამაში შეიძინოთ იაფად, რისთვისაც უნდა იხმაროთ THG3, ხოლო საბოლოოდ Windows 10-ისთვის იყენებთ THG20, ხოლო სხვა სახის პროდუქტისთვის იყენებთ THG3-ს. სპონსორის თხოვნით ვიყიდეთ Windows-ი და დავაინსტალირეთ, რათა გვეჩვენებინა, რომ ანუ მუშაობს. და ხო, დიდი პატივია Tech House Joe-ში წარმოგიდგიროთ ერთ-ერთი უძლიერესი და ულამაზესი ბილდი AMD-ს ბაზაზე. 3-4 წლის წინ კომპიუტერის მოყვარულისთვის, რომ გეთქვა, AMD-ს ბაზაზე შეიძლებოდა ტოპ სისტემის აწყობა, რომელიც არამარტო კონკურენციას გაუწევდა Intel Nvidia-ს კომბოს, არამედ მრავალ ასპექტში აჯდომებდა მასაც. ალბათ უწმატურ სიტყვებს მიიღებდით პასუხად, ხოლო დღესდღეობით ეს სიტუაცია სიკეთისკენ შეიცვალა. Ryzen-ის მესამე თაობა გვაძლევს საშუალებას პროცესორად ავირჩიოთ თანამედროვე 7 ნანომეტრიანი ჩიპები, რომელიც Intel-ის კონკურენტულ ჩიპებს ჯობს, როგორც single, ასევე multi-core performance-ით. და ვიდეო ბრათებშიც ახალი Radeon კარტები თავიანთ ფასის კატეგორიაში უკონკურენტო არჩევანია. ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ დღევანდელ ბილდზე და დავიწყოთ ჩვენს მიერ არჩეული თითოული ნაწილის განხილვით. დედადაფად ავირჩიეთ X470 Asus ROG Strix F Gaming-ი. ყველასთვის კარგად ცნობილი ბრენდის Asus-ის საკმაოდ კარგი motherboard-ი X470 ჩიპსეტზე. აქვს მრავალი high-end ფუნქცია და ROG Strix-ის ცნობილი დიზაინით არის გაფორმებული. ამ დედადაფის კვების ფაზები იძლევა საშუალებას სამომავლოდ არამარტო 6, არამედ 8-დან 12 ბირთვიანამდე პროცესორებით უპრობლემოდ ვამუშაოთ ზედ. AM4 არის ჩემი აზრით დღესდღეობით ყველაზე მოქრილი სოკეტი. მასზე არის შესაძლებელი როგორც საოფისე 2-ბირთვიანი ათლონის აწყობა, აგრეთვე 16-ბირთვიანი მონსტრისაც. ამ ბილდის მთავარ კომპონენტად ავირჩიეთ Ryzen-ის მესამე თაობის ჩიპი. კერძოდ კი Ryzen 5600X-ი, 6-ბირთვიანი და 12 ნაკადიანი ნაწილი მაქსიმალური 4.4 GHz-ის turbo boost-ით. ეს ჩიპი გვთავაზობს 8700K-ის equivalent performance და ამას აკეთებს ბევრად გრილად, ჩუმად და რა თქმა უნდა იაფად. კომპიუტერი იწყობა multitasking-ისთვის და 3600X-ი ყველა თანამედროვე დავალებას უპრობლემოდ გაუმკლდება. ოპერატიული მეხსიერების არჩევისას შევჩერდით უძალიანო მაგრე Strident Z 3200 MHz-იან მოდულებზე. სულ ჯამში გვექნება 32 GB. მათ აქვთ ლამაზი მართვადი RGB განათება და არის აწყობილი ინდუსტრიაში აღიარებულ Samsung B-Die ჩიპებზე. მეტი არც არის სასაუბრო აქ, რადგან არიან ულამაზესი და ტოპ პერფორმანსის მქონე მოდულები და ადვილი არჩევალია ნებისმიერი მაღალი დონის სისტემისთვის. მივადგით ამ ბილდის ყველაზე ძვირადღირებულ ნაწილს, ვიდეო ბარათს, რომელზეც საკმაოდ ბევრი გვაქვს სასაუბრო, რადგან AMD-სგან სასიამოვნო სურპრიზი იყო ამ ბარათის რელიზი. ეს არის Asus ROG Strix RX 5700XT, ახალ 7 ნანომეტრიან პროცესორზე აწყობილი ვიდეო ბარათი RDNA არქიტექტურაზე. სალამ გამოვიდოდა მანამდე, მივხვდით რომ ეს ბარათი საკმაოდ ძლიერ შედეგებს დადებდა, რადგან გამოსვლამდე ერთი კვირით ადრე Nvidia-მ საპასუხოდ ორი ახალი ბარათი დაანონსა და არსებულ ბარათებზე ძლიერი ფასდაკლება გააკეთა. ამჟამად RX-ი კოხტა ჯდება RTX 2070-2070 Super შორის. წარმადობით და ფასით ორივეზე საკმაოდ იაფია. AMD-თვის მე მგონი საკმაოდ კარგი მიღწევა ეს ბარათი და მე პირადად იმდენს მაძლევს, რომ ოდესმე იმედია გვიღირსება 2080 Ti-ის კონკურენტი AMD-სგან, რომელიც რა თქმა უნდა ორივე თირკმელი არ ეღირება. ხოლო ახლა მოდი გავაძლოთ ტყავი ჩვენს ვიდეო კარტას.
Prozessoris gasagrilobat Archeonis shevachiret Corsair H 115i RGB Platinum tqlis gagrilebis sistemaze 280 mm-iani radiatori da ori martvadi ML 140 tipis fenebit tavis sferoshi aris top tsarmadobis kone IOTA sistemas inarchuneps udables temperaturaze titkmis chumi operirebis dros martalia Ryzen 5 3600 didat arts cherdeba aseti zlier gagrilebis sistema magram momkharblis samomalo gegmebis gatvalisinebit zalyan kargi archevania. Ich lage gerade auch wieder 20 Jahre alt, massiv, ich sage es auch, ich muss super ultra tanamidrobe Bildschirm, er ist da Patronma, da ist der Dinosaur, er ist Drohindel, ich mache auch die Hard Drive wieder, Archivani Gaketa M.2, PCI NVMe SSD MZ, Kenzotki Adata XPG E6 Ruatas Oras Proze, Uchesadrom Quad, Mati Chatzila Zakitus Sisra Piaris, Ozda Hujers Rapi mit Rem Kari Diskista, Albat Hujer Naglebad Gilsatzika Webskis. Am Olapris Kobis Arot Auritiet RM Exasormus Dati X. Ძალიან კარგი კვება არის და 650 ვატი წესით და კანონით ყველა ნაწილს ეყოფა. ყველა ნაწილს კი არა, მე მგონი 2080 Ti-ს ეყოფა და ორ კიდევ ამ ვიდეო კარტას. ძალიან კარგი კვება არის მოდულარი მთლიანად, როგორც ხედავთ და ხო ძალიან კარგი კვება რა, კვებავს. Ხოლო ახლა გადავიდეთ ჩვენს მიერ RTO case-ზე. ეს case-ი არის Goldenfield Z1B. ეს case-ი სხვა შორის ძალიან ბევრ build-ში არ მინახავს და არის ძალიან ლამაზი case-ი, მე თუ მკითხავთ და არის tempered glass-ი. Ხოლო მოდი ახლა ავაწყოთ ჩვენი კომპიუტერი, ძლივს მივადექით ამ თემას. ვიღებთ ჩვენს Ryzen-ის პროცესორს და ვათავსებთ თავის სოკეტში. სხვა შორის აი შეხედეთ, გიგი ჩვენ ახლა განახებთ რომ სამკუთხედების მიხედვით შეგიძლიათ ჩასვათ. თითქმის ანუ ისეც გამოგვდის, ისე თუნდაც ვასწავლით როგორ უნდა ჩასვათ. მოკლედ ხო გასწავლით ახლა. აი ზედა სამკუთხედი, მარცხენა ზედა სამკუთხედი უნდა ემთხვეოდეს პროცესორზე აღნიშნულ სამკუთხედს და მაშინ ჩასმოთ ხო. მოკლედ თუ სწავლა იყოს ხსნით ზედა ასეთ პატარა ღილაკებს და ვათავსებთ RAM-ს, აი ასე თუ რა თქმა უნდა გაქვთ 2 RAM-ი, ვათავსებთ მეორე და მეოთხეში, თუ გაქვთ 3 RAM-ი, არ მახსოვს 30-ად ვათავსებთ, მაგრამ 4 გვაქვს ჩვენ დღეს და ასე რომ ვათავსებთ ყველა სლოტში როგორც ხედავთ. კბილები უნდა ჩდებოდეს სწორად, ანუ RAM-ის ჩასმა ხა ისეთი ძნელი თემა არ არის, ცალეთ ორივე მხარეს ერთი თუ არ გამოვიდა, მეორე უეჭველი გამოვა. ჩავსვით უკვე 3 ცალი RAM-ი და ეხლა ჩავსვამთ მეოთხესაც და წარმოგიდგენიათ უბრალოდ რა ლამაზი იქნება 4-ვე RAM-ი RGB-სგან, RGB-განაც ერთმანეთზე რო გადაიშაფლება და თემები. მოკლედ ჩავსვით 4-ვე RAM-ი, გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. უი, თურმე ნაწილი არ ყოფილა ბოდიში, ეხლა ხსნით ამ ასევგვარ ხუფებს, რომელიც შემდეგაც უნდა მოვათავსოთ SSD, ანუ NVMe და თუ რაღაცა SSD-ს ეს უნდა მოხსნა. მოკლედ ახლა უნდა მოვათავსოთ ჩვენი SSD-ები motherboard-ში, რა თქმა უნდა, ჩვენი ულამაზესი, უპატარავესი, უსწრაფესი და რა ვიცი, ყველაზე მაგარი SSD-ები უნდა მოვათავსოთ motherboard-ზე. როგორ ხედავთ, ვაშურებთ motherboard-ზე ამ SSD-ს, ჯერ პირველ რიგში ვათავსებთ თავის შესარჭოებში, ანუ სოკეტში თუ რაც ქვია. პირველი მოვათავსეთ, მეორესაც ახლა მოვათავსებთ და ამის შემდეგ თავზე უნდა დავაფაროთ ეს წითელი რაღაცა, რომელსაც ქვევით აქვს თერმოპასტა, თუ არ ვცდები, რაღაცნაირი უცნაური თერმოპასტა აქვს, ცოტა, მაგრამ ხო თერმოპასტა აქვს, რომელიც SSD-ს აგრილებს. ქვედას დავაფარეთ, მაგრამ ზედას არ უნდა, ეგრე გადაწყვიტა გიგი. ხო და ეხლა უნდა დავაფაროთ ხუფები, რა თქმა უნდა, უკან ვაფარებთ ხუფებს, უჭერთ სრულუპებით ყველა ხუფს ერთად. აღარ ვიცი აქ რა ვილაპარაკო, მაგრამ ეს ნოვანახო უეჭველი და არ ვიცი რატო ნოვანახო, ალბათ აწუთამდე უნდა გავწელო, მაგრამ ფულს მაინც არ ვიღებთ ამ ვიდეოდან. ხო, ვაფარებთ ხუფებს, აჰა, აჰა, ქვევითაც დავაფარებთ, ეხლა ზევითაც დავაფარებთ ამ ხუფს და შემდეგ რა თქმა უნდა გადავალთ ჩვენს წყლის კულერზე. უნდა მოვათავსოთ ეს კულერი აქ, მაგრამ სამ კულერს მოვათავსოთ, პირველ რიგში უნდა დავიტანოთ თერმოპასტა, დაიტანეთ თერმოპასტა ასე წერტილად, ან თუ გინდათ წერტილად რომ დაიტანოთ, მე გაშალეთ, მაგრამ არ წავუსვათ რაღაც სასწაულად და არ მოთხოვოთ ყველაფერი. შემდეგ ვათავსებთ ჩვენს რადიატორს ამ იმაზე, რა ქვია, Ryzen-ის CPU-ზე, ანუ პროცესორზე, რათა გააგრილოს. მე ვუჭერთ ამ თავებს, მოკლედ მე ხა გასწავლით და მაგიტო უწერ ამ ტიპში ამ ხმას. ხო,
შემდეგ დავამაგრებთ ჭანჭიკებს და მორჩა ჩვენი რადიატორის დამაგრება. გადავდივართ შემდეგ ნაწილზე. ვათავსებთ ჩვენს კვებას кейში. მეგობრებო, თუ გინდათ რომ სრული კომპიუტერის აწყობის პროცესი ყველანაირი კაბელის შეერთებით განახოთ შემდეგ ვიდეოში ან იმის შემდეგ ვიდეოში, დააკომენტარეთ ქვევით, ნიკა გვინდა ბილდის ჩვენება განახე ყველაფერი როგორ უნდა, იმიტომ რომ ეხლა ძალიან დიდ დროს წაიღებს რომ განახოთ როგორ უნდა შევაერთოთ ყველა ამ კაბელის შეერთება. მოკლედ ვათავსებთ ჩვენს MSI-ის ბრენდის ვიდეო კარტას motherboard-ში და ამის ფოტოსების შემდეგ რა თქმა უნდა ჩართავთ ჩვენს ლომაზეს კომპიუტერს, ეხლა წამოვა პასტროპი და სიმღერები და თემები. Თუ აქამდე უყურე ვიდეოს, ძალიან გთხოვ ჩადი კომენტარებში და დაწერე მოახწიე. აუცილებლად დაგირეფლაიებ ან დაგიგულებ ან დაგილაიქებ. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებ ლომდე და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.